ჩემო პატა, ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მე წავედი. თქვენ კარგად ბრძანდებოდეთ. თქვენ ჩემზე ნუინერვიულებთ. მე ჩემ თავს ყოველთვის გავიტან. სულ კარგად იყავით. იო! დია ფერაზე კი ბატონო. კაროჩე, სიტუაცია. ცხენი რეკავს სირკში. აიო. კია? დიახისმენ. გამარჯობა, ცხენი ვარ. ძალიან სასიამოვნოა, მე ცირკის დირექტორია. ძაგნებავთ. მუშაობის დაწყება მინდა, ჩემო კარგო და რაღაცა იქნება, ჰა? ხოდა, კი ბატონო, მაგრამ რაღაცა რა შეგიძლიათ, რა უნარები გაქვთ ასეთი? დაწყებინოს ჟონგლიორობთ, რაღაცა აი ჯამბაზობთ, თუ რა შეგიძლიათ? ლაპარაკობ და მეტი რა უნდა შემეძლოს, სიმონ. კარგი, კარგი, შვენიერი. კიდე დააწებინეს მუშაობა. ჯამბაზის რეპრიზანტე მონოლოგი ქონდა ხოლმე. სტენდაპს კითხულობ. ბატა. მოხო შენ რეპეტიციაზე და ხოც მე როგორ მიზანს სენდებს გაგიკეთებ ვიქრო. აი ხა, აი ქედან წამოდი ბატა. და გზაში დაიწყა ანეკდოტი. აი მე კუჩასთან რომ მოხვალ დამთავრე ანეკდოტი, დასვიწერტილი იქ. კარგია, შენი. ხო და თუ ამას კარგად ბიჭო. გავიგე რომ ეს არტისტ რუსთაველის თეატრის არტისტი ხა ბიჭო. ყველა სპექტაკლში დაგაკავე კარგი როლი მოგეც, ხო? დგახარ რაღაცა იმას ყვები ქუთაისლებზე, მეგრე იმას ამას. ბიჭო, როდესაც ხელფას. კარგია, კარგი იყო ეს ისტორია. როდესაც ის ბოლოს? კი ბატონო, კი. ხო და მოკლედ თუ იკისრებ, გაპატეებ ამ შენ ტელევიზიონში ყობას. დასი წაგვეყვანა სახენკლში, გვაქეიფ. კარგი, შენ ვეღარც იქიდან ვეღარ წამოხვალ და ვამში აქედან წახვალ. ჩვენი გადასალვი.